ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება ჩვენს YouTube არხზე. მოკლედ, YouTube-ის მონეტიზაცია, AdSense, ეს რაღაცები ერთმანეთთან უკავშირდება და ფულის გამომუშავება და ეს რაღაც მე მქონდა, ნუ რაღაც არ იყო ყველაფერი ისე YouTube-ზე დალაგებულად და ერთმა ჯიგარმა ადამიანმა დამეხმარა ამ ყველაფერში. ეს ადამიანი ახლა გამოჩნდება ეკრანზე. ქიმერა, მეგობრებო, იუთუბერი, ცნობილი ადამიანი, ნუ ბევრი იცნობთ და ასე რომ ჩემი გაპირება არ სჭირდება ამ ადამიანს, უბრალოდ ასეთი სიკეთე რომ გამოიჩინა ამ ადამიანმა, მადლობელი ვარ. ყველას გთხოვთ იმას, რომ აწი უკვე აი ძალიან აი სერიოზულად გეუბნებით, ყველას გთხოვთ, როცა ვიდეოს ატვირთავ, ეგ რეკლამები რაღაცები გამოჩნდება, რეკლამებს უყურეთ და ვიდეო დაალაიქეთ. ეს იქნება short ვიდეო, ასაცრუელი ვიდეო იქნება თუ ჩვეულებრივ ვლოგები, ყველა ვიდეო აუცილებლად. ეხლა დავიწყებთ და ამ ვიდეოს, რა თქმა უნდა, ასაცრუელი short ვიდეოებში ნახავთ TikTok-ზეც, YouTube-ზეც, Facebook-ზეც, Instagram-ზეც და დავიწყოთ. სად ხარ ელენე? კი,